Cau cocebo, tko je sad izgrebo. I se da, Zalianac uprijanija, ro dagisuat erti martovi šekitkoa. A i se di ubedureba da gotkodam taos, te lers. Da tkoen, ratko onda, šecito me vidan, vera pres uvers cavlut. Imi to ro tkoen arpikrop tkakse da sazugadueba zi magram. Ragața ise mainz, șesam cineva de mainz ga inzerit, cu e de dati rebulebu. Ai am hris galmalova, șerti, da mi sa hele, ce am trăva, tu dai tret, cam o zieba. Șoși, stichi zona și vingața, ne bartuam și ne blubis. Ara ho, abara, gaso. Lombat cu a catas mouchri, cu ce aba ce mi-și scuar mouchri. Vis da aici. Ima scuar da aici, vis ta na zerda pulsi hobdit, ce am dit, ce am dit, zhebodit. Erti și aici tu am kide. Sanam kide da upa, tu ha asta, tu ero amaze helis mumțere bihar des pactia. Tutme ti celi tadi, hogaui da, mi-s merelat. Ca ucmes geologii institutii. Ho, arasati romeți nereba chatualez da, nu rabi ratul de dat, ho geologii institutii ratul de dat, cartueles. Isinin abiciurile virgule, nalse bita, ca abidne, ho ga ușuita, cu el modit, heli suplebaș. Rogor modit, agar tu în mesa interese, sunt mem kitros. Rogor si scrit mogi cu alet, cu el de dat motrule. Am venit hlis manzilze, rat nalse bita, abidne, orietas, Tormeti smere. Tormeti, cameti, totmeti, tutmeti, teksmeti, chidmeti, trameti, trameti, oci, odzdaerti, odzdauri, odzdasa. Estlebi, viselo debodit, ro geologii, instituti, rogor, sametsniero, mimartuleba. Aget ginat, tam iget odebiat, sazugadu ebistuis, rogor, servis, rogor, Cuernis tu saciro, cuernis usab tu ebistui saciro, ho, samos dat cutme de procent di sacarte o tiani regionie. Cuern raselo de bot, gishli dat vin mehe els. Isro caut, bela di bizina, cutuna. Uahad universitete psroxni da cutaiși, un industriul calaxi. Geologis facultate ian, geologis tu zier tipatara o tahiro gurvermoina haro. Am xela sametsniero tsrevqavda da am xela sametsniero bazisi konda ro vinmes es khalkhis satanado daefasebi salam ar atqda amaze laparagi da salam am sazugadoebam quratgeba ar miaktsia malamde khoar gaikhadet es salaparago temat da rotsa gaikhadet isi tsiket daiqet laparagi ro is khelisupleba amashveboda da tken amden tseli ro chamoutvali tvali ager gveli ar ikneba im xela sigrze rat tken khelisuplebashi zikhar tken dedamotqrunebo თქვენი ვალდებულება არის ხო? მოგეკიდათ ხელი და გეკეთებიათ ეს ყველაფერი? Პრეტენზიები რო გაქვთ მეცნიერებაზე? მეცნიერებათა აკადემიკოსი რო გახადეს? ლამის ღარიბაშვილი ფეიკიზარით. აი ესეთი მეცნიერები ხართ თქვენ და ესეთი ჩაბუდებული უბედურებაზის საქართველოში ვიღაცა ყურშიას დონეზე რო დადიხართ ყველა. ეს არის მარაზმი და სიმართლე. ეხლა ვიზუალიზაციისთვის მინდა წარმოგიდგინოთ პატარა Really? Ctrot nahet pestinashia slide-i egre tsodebuli showis im geografiuli zegani sadats mukhta meqeri. Da mase ganlagebulia is obyektebi romlebits kommunistebis mier da shemdgumi periodis khelisuplebebis mier ikna ashenebuli. Rucaze, aia am egrețo de bun rucaze, muțemulia rva obiecti, achedam pirueli aris egrețo de bun stalini sahli, meori aris hopili turbaza, sastumru raja, mesami aris sastumru sunset showi, aia si sad gilia romelis de da budiena țarhula. Meotche, cotegebis ad gili, sadați muhta colas de dim scherpli, მეხუთე შოუში მისასვლელი გზა შემავალი ხევში მეექვსე დინარე ბუბა მეშვიდე დინარე ჭანჭახი მერვე
mineraluri წყლები. Am dat în niște noastre săpcioța perioadă scuela nagebuba aia metzgeri spirobepsi unebeli. Ești cam o trăuli aici de anro nebismieri, șenebubis, planireba, omelit scadat de buda. Și coșetan chmebuli geologii ursam să curăbdan. Mitu metes iset suavsași, stan metzgeri sași sonebși, sadat, cu patru guri s-a zis, racis, culorti șovi. Asta e comunistul, sulele bi unda copilul, cu noi, în teritoria ze, sadat si ho, ai amat mier, tamut rebulim șene blubebi, roguri s-a zis, sunset șovi, dar roguri s-a zis, e greț de buli, cote ge bi s-a gili, tai to biat, holenarim șene blubis care și mai, i ho amaze dascuna, geologii uri, ro arșeile boda, i care a prins arșeile boda, arscuna ta șene buli. Ai ședegi, rați muitana, amatma, aramețnierulma, pinasebze, catulilma, mugebis, mugebas daharbebulma, șeneblubima, sahezi, ai catirulia, damianepi. Ho, ai amis mere, ulahtilat getuit, ro, ictuit prin avirozis, cerze, bidzina ioanișuț, ro, da, cirdes, adgebadam prin avi aiesia, ertihelis curaunda, ceajdebada, gaprindeba, mai. Ai să-ți o dau ichalchi, icroi chrchoboda, stikiași, talachi roiziliboda, imi jojohetul talachi, vertem preniari, coro misuli, coda tavistrozi, samașuelo, gonistieba, gaiketebia. Esa risc damcireba, esa sakutari eris toalepsi ciapurtheba. Tavda suis ministri, miaruci rasaketebda, maniam salam tractor smuachteboda. Magram, sakartul, tavda suis ministros, auda, iseti vertem preniari, romesa cedzlo. Ai kim stiki zonaši zustad misuli o dahoebit od dahucuci, pazirebi sad gilin. Ege ti ragaca arga agete, si mi to brzane vargasce s halfis kadarčenis. Ese ti vert prene biaris, miruada, ese ti vert prene biaris, moji riše sa desanto vert prene bi, mi os da otkis tipis vert prene bi. Romel carik na gamo prene bi. Tkvens sakciels, kocunievo, kamartle barak, axna arak, Quenz galat, ce pase barak. Ne mindea cu elas gitrat, vin cehla. Tad gevita, uite, stichia, olgan, hteba, olgan, hteba, stichia, hteba, olgan, magram. Sahem tipo, asta tu este cuenze ucatesat, olgan aris, organizi rebuliu, am gamut ceva asta, hteba, israt, hteba, sa cartulul și arcert cu ecana și ar hteba. Arcert cu ecana și te dres, cartulul iuțne, bispicale și oratore, bi, huindrava, Asta e greț de buli, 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 Titoul imadamias da e marta. Era comentariul unde gava că toi maze. Plutsa mama darbis, bauși sa ta mașotida, bauși obsur na hulopsta, sosul na hulopsta, ganat gurebulia e. Iaz romle, cahem ți poe privat, heli suplebis, critica aric bineva, jansahi critica, saci rua, magram, marto critica arwarga. Egen iarian gasa șuebi sahci. Cartul iotsneva unde dam tardeses, mugalate obrevit, zala, ეს ყველაზე მძიმე შემთხვევა ეს ნაციონალურ მოძრაობაზე უარესი ხელისუფლება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რადგან მაგენმა ნაცები მიიკედლეს და გახადეს უფრო ვარესები ვიდრე ეგენი იყვნენ და ეს ქართველი ერის გამწირველი მოღალატე ორგანო რომელიც აი ესე აზის შემსაზღვრებას თავზე და სისხს წოვს ესენი უნდა დამთავრდნენ დამიჯერეთ მე რომელიმე ხელისუფლების წარმომადგენლის ოჯახის წევრი რო ყოფილიყო იმ სტიქიის ზონაში ოპერატიული რეაგირება მოხდებოდა ძალოვანი უწყებებიდან გაცილებით სწრაფად და შინაგან საქმეთა სამინისტროდან იმის გაკეთება რომ იქ არ დაუშვეს ადგილობრივი მაშველები ადგილობრივი მოსახლეობა ხალხის გადასარჩენად ეს იყო არამარტო დილეტანტიზმი ეს იყო მცდელობა იმისა რომ ხალხი ჩაეტოვებიათ ტალახში ესა ყველას დიდი უბედურება რისი თქვა რისი რისი დანახვას მთელერს ჩვენ შეგვეძლო. ამას აკეთებდნენ იმიტომ, რომ დაემალათ საკუთარი უსუსურობა
am zaglishvilebs. Soplioshi ari volontiorebi da midian da aketeben da ekhmarebian khalks da ekhmarebian sakhmtsebs. Tken rogorebi khart, tken amas aketeblit marto imitoro dagemalat tkeni ususuroba. Ama shepaseba ara ak, amas ar sheileba sva khsta galmarteba kontes. Da, mă kide minda meubrunde prokuraturas, prokuraturas im sazarelu uchebas, romelits ase guldasmit tsdilobs damalos dges im ადამიანების ვინაობა, ვინც ხელი მოაწერა ამ ხელა უბედურებას და სტიქიის ზონაში მისცა ამათ უფლება ეშენებიათ ეს ფერადი კარდონის ქაღალდები, ეგრეთ წოდებული კოტეჯები. Რატომ დღემდე არ არის რეაგირება და არ არის ვინმე დასჭილი? Იმის არ იყოს თბილისის ცენტრში ახალგაზრდა ბავშვები რო ჩახოცეთ ის გოგო განსაკუთრებით მარიტა და ის რომ დაიჭირეს ვიღაცა ჭეთანამდებობის პირი პასუხის გამცემის ის ქართული ოცნების პოლიტიკურ რგოლში როგორიც არის ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვა რაც ბიზნესში ეხება იქ ძალიან ყურადღებიანები ხართ თქვენ ყველაფერზე ფულს გააკეთებ ბიტკოინიდან დაწყებული რითი აღარ დამთავრებული ეს თემა რჩება აქტუალიზირებული თანამონაწილეები ხართ იმ კრიმინალის ვინც ხალხი იქ დახოცა ამ დღეებში გამოვალ და კიდევ ვიტყვი ამ სიტყვას, ვიტყვი ძალიან ღია, დავსვამ შეკითხვებს და ახალ მასალებსაც დავდებ, რა თქმა უნდა, ვინ დგას ამ ყველაფრის უკან. Прокуратура ვის მფარველობის ღონისძიებას ატარებს ივანიშვილის, რომელი ფრთა ამ ყველაფერში ჩაბმული და რამდენ ადგილზეა კიდე ესეთი კარდონის ქაღალდები დადგმული საქართველოში. Ramden adgilzia, dar nu le-a zis cardonis ca alde, mi-a spus nici nu e lobby. Ramden e adamianis, ramden e mokala, ki si tot schliat, ide saptris queș. Da saptris queș are zalian beuri adamianis si tot schliat. Vin curireps, am egrets odebul bizneseps, vin icribe, vara categoria midis, ac vise patije bian, dar a rachte bara, parul ligonis de bepsatareps, ქართული საზოგადოების უკან. Ეს არის მარადიული შეკითხვები, რომელიც მუდამ იქნება აქტუალური, სადამდეც თქვენ იქნებით ხელისუფლებაში და სადამდეც არ მოვა ქვეყანაში ეროვნული მართველობა და არ დაჯდება სახელმწიფო ბრალდების მხარეთ ეროვნული პიროვნება, ღირსეული კაცი, რომელიც შესაბამისად წაგიყენებთ ბრალს ღალატისთვის, სისხლის სამართლის დანაშაულისთვის, დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი მკვლელობებისთვის, თქვენ ყველას. Ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ ძალას არ გაგასამართლებთ ის რაც არ მომხდარა ნაციონალური მოძრაობის თავზე არ დაატრიალეთ დოლაბის ქვად ანალოგიურ თქვენს თავზე მანამდე არ იქნება ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა და წესრიგი თქვენ ქართულ ოცნებას და განსაკუთრებით მის პროპაგანდონურ სამსახურს როგორც საფრანგეთში ნაცისტურ გერმანიასთან მოთანამშრომლე კოლაბორაციონისტებს იქამდე დაწყებული ქალებსაც კი მთელი ერი არადებდა ნიშანს, სამარცხვილო ნიშანს და თავებს პარსავდა აი თქვენ განსაკუთრებით ქოცების პროპაგანდონები აი ამ მდგომარეობაში უნდა იყოთ, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, თქვენ თავგადახოტრილი უნდა იაროთ ქუჩაში სამარცხვინო, ანტისახელმწიფოებრივი, ანტისაზოგადოებრივი, მოღალატეობრივი რეჟიმის მონობისთვის და ყველა უნდა გცნობდეთ თქვენ ვინახართ. Ამ შემთხვევაში თქვენ ვეღარ მოახდენთ ხალხის, ერის და საზოგადოების დამონებას. Და სამუდამოდ იქნებით შეჩვენებული და დაწყებული თაობიდან თაობამდე. Ეს არის ჩემი ემოცია კი არ არის, ეს არის მოთხოვნა ქართველი ერის სულის თქმა, ეს არის მინავლებული ტკივილი ჩემი საზოგადოების, რომელიც არის დასაღუპად გაწირული და მიდის უფსკულისკენ, რომელსაც საშველი და მაშველი არ აყავს არავინ რა. აი ამის თქმა მინდოდა მე ჩემო კარგებო. Იფიქრეთ ხვალინდელ დღეზე და ნუ იქნებით ნურავის მონა.